რატომ სჭირდება კომუნიკაციას სტრატეგია და რატომ არის ასე გაზრდილი მოთხოვნა სტრატეგიული კომუნიკაციის პროფესიონალებზე დღეს კერძო და საჯარო სექტორში? ჩვენ ვცხოვრობთ ციფრულ ერაში, რაც იმას ნიშნავს, რომ მთავარი მოქმედი ძალა და ყველაზე დიდი მმართველი პროცესების არის ინფორმაცია. სწორედ იმიტომ, რომ ინფორმაციის მართვა არის ცალკე სპეციალობა, ცალკე პროფესია და ამ მართვის სტრატეგიული დაგეგმვა, ამ პროცესების შემუშავება გონივრულად და ცოდნაზე დაფუძნებულად მართვა მოითხოვს გარკვეულ უნარებს და ეს უნარები მიიღება სწორედ იმ ცოდნით, რასაც ჩვენ სამაგისტრო საფეხურზე ვაძლევთ. სწორედ ამიტომ დღეს სტრატეგიული კომუნიკაციის სამაგისტრო პროგრამებზე მოთხოვნა ძალიან გაიზარდა. რა თქმა უნდა, დამსაქმებელი ითხოვს ადამიანებს, პროფესიონალებს, რომლებიც აკადემიურ დონეზე ფლობენ ამ ცოდნას. და რაც მთავარია, ისინი ეძებენ სწორედ იმ ლიდერებს, რომლებსაც არ შეეშინდებათ საკომუნიკაციო პოლიტიკის შექმნა. მე ძალიან მიხარია, რომ ალტერბრიჯში არის სამაგისტრო პროგრამა სტრატეგიული კომუნიკაცია, რომელიც სწორედ ამაზეა მთლიანად აგებული. ყველა კურსი, ყველა მიმართულება, რომელსაც ჩვენ აქ ვასწავლით, ქმნის ლიდერს, რომელსაც შეუძლია საკომუნიკაციო პოლიტიკის შექმნა. ჩვენ ალტერბრიჯში ძალიან დიდი წილი და ძალიან დიდი აქცენტი გვაქვს გაკეთებული პრაქტიკულ კომპონენტზე. ერთი მხრივ, ყველა სასწავლო კურსი მოიცავს პრაქტიკას და ჩვენი სწავლების მეთოდი იმდენად ინტერაქტიულია, რომ სტუდენტი, მაგისტრანტი პროცესშივე ახდენს ჩვევაში გადაყვანას იმ თეორიული ცოდნის, რომელიც მიიღო. და მეორე, რაც ერთ-ერთი გამორჩეული მახასიათებელი ალტერბრიჯის სამაგისტრო პროგრამის, ეს არის უშუალოდ პრაქტიკის კომპონენტი, სადაც ჩვენი მაგისტრანტები პარტნიორ ორგანიზაციებში მთელი სემესტრის განმავლობაში გადიან სტაჟირებას, პრაქტიკას, სადაც ისინი უშუალოდ ერთვებიან საკომუნიკაციო პროცესებში და ფაქტობრივად ყველა იმ ცოდნის ტესტირებას და მობილიზებას ახდენენ, რაც გაიარეს უშუალოდ სასწავლო პროცესის დროს. და ეს ის შედეგია, რომელიც რეალურად უნდა დადოს სამაგისტრო პროგრამამ. დღეს პროფესიის არჩევანი საკმაოდ დიდ დაფიქრებას მოითხოვს. მოითხოვს იმიტომ, რომ იმ გამოწვევების ფონზე, რომელიც სამყაროს გაციფრულებამ მოიტანა, ძალიან ბევრი პროფესიის ცვლილება იქნება შესაძლებელი. სტრატეგიული კომუნიკაციის პროფესიონალებზე მოთხოვნა აუცილებლად გაიზრდება, რადგან დღეს ყველას სჭირდება ადამიანი, რომელიც სწორად, დაგეგმილად და შედეგზე ორიენტირებულად იტყვის იმ სათქმელს, რომელიც ორგანიზაციას აქვს.